Lukas Samitlisa, Lazareki Oris. Baushobi Tawianti Dris Umet es Nazis Achalzeris Nummer Meore Sabausho Bagabachia Dareben. Dilas Trasatam de Ikundavo, Tratgen Me Universität Chimaguenteba. Baushob Zalian Uort Barida Mastaulablebi. Olotus Achalachali Lexebit, Rabrebita de Simrebit Modian Sachchi. Mere Saramobit Samuert hat Mureriwart Holme. Es Mati Baria. Schenoba Sagmaut Mozole Bulia, Magram Chemtris Tower Iskaremoa, Rasat Mastaulablebik Mnien. Handachani muss pikrob, chem schlöps mraval de dach outmetki. Sast alot repschisin, trasats, barschi adareben. Eski ezoa. Romaschit samtuchalot bauschebi vertameshopen. Radganara ausaptro. Genis module bulisakane lebidek ibebi. Aram holot schauchedavat kamoi ureba. Aramet bauschebi stuis matzemigareba sashishia. Pisikura cella julia. Sakane lebi rola damdreulia. Kina sareba utreba. Amastanawe balachik zelia da tausendfrik ideo sashishoebas knis badarebistuis. Am ola prisgamo bauschebs ezoshi satamesho dwerushoeben. Kamo disromisi im teldres nagleba daktium gomareobashi adareben. Wir შენობა უნდა გაკეთე შენობაში ძალიან საკმაოდ ბევრი სამუშაო არის ჩასატარებელი მთლიანად კაპიტალური რემონტი უნდა ჩაუტარდეს შენობას და ასე გითხრეს ესე იგი ჯერ შენობა და შემდეგ ეზოც ალბათ გაკეთდება ძალიან კარგი ეზო გვაქვს გამწვანების მხრივ ჭრდილია ბავშვებისთვის მაგრამ კარგად ესე იგი მყარად უნდა შემოიღობოს პირველ რიგში და აი საქანელები უნდა შეიცვალოს პლასმასის საქანელებით, საცურაოებით, რაც უსაფრთხო იქნება ბავშვებისთვის. ფიზიკური აქტივობა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბავშვმა ფიზიკური მარტო იმიტომ არა რომ ენერგია დახარჯოს ბავშვმა, იმიტომ რომ სწორი ფიზიკური განვითარება ჰქონდეს, ძვალკუთოვანი სისტემა სწორედ განვითარდეს. ანუ მოვახდინოთ იმ დაავადებების პრევენცია, როგორიც არის სკოლიოზები, ხო, კიფოსები და სხვადასხვა ორთოპედიური დარღვევები. ყურში არის ლოკოკინის აპარატი, რომელიც წონაწურობაში იღებს მონაწილეობას და საქანელით ხდება ამისი გაღიზიანება და როდესაც საქანელაზეა ბავშვი ნავარჯიშები, ის მგზავრობასაც ადვილად იტანს. მინდა ქალაქის თვითმმართველობასთან ჩემი ორი ინიციატივით შევიდე. Როგორც მე ვიცი, ქალაქს აქვს საკუთარი გამწვანების განყოფილება. Კარგი იქნება თუ ამ ბაღის ეზოსთვისაც ვინმე იზრუნებს. ბალახს რეგულარული გაკრეჭვა და მოვლა სჭირდება. ეზოში მდებარე საქანელები კი ახალი პლასტმასის უსაფრთხო საქანელებით უნდა შეიცვალოს, რადგან პატარებს სწორი განვითარების საშუალება ჰქონდეთ.